Kokorcicit 25 ივნისს განახლება კრისტალ პალასის ლიგა, ჯერჯერობით სამწუხაროდ მხოლოდ კრისტალ პალასის ლიგაში ხერხდება ჩემპიონატის განახლება. 10-ვე გუნდი, რომელიც კრისტალ პალასის ლიგას წარმოადგენენ, გუშინ 10-ვე გუნდმა დაასრულა პირველი ტესტირება. საბედნიეროდ ყველა პასუხის და ყველა ოფიციალური პირის, არამატო ფეხბურთელების პასუხი არის ნეგატიური და ფეხბურთელები გადავლენ შეკრებაზე. შესაბამისად მათ აქვთ ვალდებულება 14-დღიანი შეკრება გაიარონ, მატჩამდე ორი დღით ადრე, ანუ დღეს გადასული შეკრებაზე ფეხბურთელები და კლუბები 23-ში გაივლიან ხელმეორე რეგულაციების შესაბამისად ხელმეორე ტესტირებას და უკვე 25-ში თამაშის უფლება ექნებათ მათ. ასევე ის გუნდები, რომლებიც 26-ში დაიწყებენ ჩემპიონატს, შესაბამისად იმათ ხვალა აქვთ ვალდებულება გადავიდნენ შეკრებაზე, ზეგა აქვთ ვალდებულება იმუნებს, რომლებიც 27-ში დაიწყებენ ჩემპიონატს და შესაბამისად 12-ში დასრულდება უკვე ის პერიოდი, როდესაც ვალდებული იქნება 10-ვე გუნდი შეკრებაზე იმყოფებოდეს. 26-ში ბოლო ტესტები გაიმართება ტორპედო ჩიხურასი და 28-ში ისინიც გამართავენ და დაასრულებენ პირველ ტურს. მნიშვნელოვანია აგრეთვე ის გარემოებაც, რომ მატჩის ოფიციალური პირები, ყველა ის არბიტრი, რომელიც მატჩს მოიმსახურება, აგრეთვე გადადის შეკრებას და ლაგუნდაში გაივლიან წვნას. დღეს მათაც გაიარეს პირველად ტესტირება. ეს პირველად ტესტირება უფრო ძირითადად კლუბებისა და ჩვენი ინფორმაციისთვის იყო საჭირო, თუ რომელ ფეხბურთელებს აქვთ უფლება დღევანდელი მოცემულობით შეკრებაზე გადადგა, თუმცა მთავარი პროცესები ჯერჯერობით წინ გვაქვს. მინდა ვისარგებლო შემთხვევით, მადლობა გადაუხადო ყველა კლუბს, რომლებთანაც სამწუხაროდ დავასრულეთ კიდევ ერთი ვიდეო კონფერენცია, კონკრეტულად ამ ორი კვირის დაგეგმარების საკითხებზე და იმ გამოწვევებზე ვიმსჯელეთ, რომლებიც კლუბების წინაშე დგას. რამოდენიმე კლუბი იმ ბაზებზეა განთავსებული, რომ იმ ინფრასტრუქტურაზეა განთავსებული, რომელიც ჩვენ განკარგულებაში და ჩვენ საკუთრებაშია. შესაბამისად ყველა ჩვენ ხელს უწყობთ კლუბებს, აგრეთვე მათი მხარდაჭერის და მათი მონდომების გარეშე წარმოუდგენელი იქნებოდა. ჩვენ შევჭირდებოდით ამ გამოწვევას და ძალიან ბედნიერი ვარ, ყველა მონდომებულია, ყველა ძალიან სურს ჩემპიონატის განახლება. უახლოეს მომავალში, რა თქმა უნდა, ველოდებით, რომ სიტუაცია ქვეყანაში გამოიცვლება, შეიცვლება რეგულაციებიც, რომელიც ხელს შეუწყობს როგორც კრისტალ პალასის ლიგის გუნდებს სრულყოფილად ჩაატარონ საბავშვო პროცესი, სპარინგ მატჩების საშუალება მიეცეთ მათ ჩემპიონატამდე, აგრეთვე საშუალება გვექნება უკვე დავიგეგმოთ სხვა ლიგებშიც. ეს ეხება კრისტალ პალასის ლიგა 2-ს, ლიგა 3-ს, ლიგა 4-ს, რეგიონ ლიგას, დავით კიფიანის სახელობის თასის გათამაშებას, სამოყვარულო ლიგას, ფუძალის ლიგას, ქალთა ლიგას, ყველა იმ პროექტს, რომელიც დაგეგმილი ქონდა 2020 წელს და იმედოვნებ, რომ უახლოეს მომავალში ამასაც განვაახლებ. თუმცა პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, იყო კრისტალ პალასის ლიგა. იცით, რომ დღევანდელი სცენარი 11 აგვისტოდან უნდა განახლდეს 20-21 წლის ევროტურნირები, უნდა აიღო სტარტი ევროტურნირებმა და შესაბამისად 17 ივნისს აპირებს UEFA აღმასრულებელი კომიტეტის ხმამაზე ამის დამტკიცებას. რა თქმა უნდა, ყველა ველოდებით მოვლენების განვითარებას. იმედი მაქვს, რომ ეს სცენარი დარჩება ძალაში, რომელიც დღეს არის, თუმცა არც გამოვიცხოვ, კიდევ ცვლილებები განიცადოს UEFA-ს მიერ შემოთავაზებულმა კალენდარმა.